ღამე მშვიდობისა ქართველებო, ღამე მშვიდობისა საქართველო, ღამე მშვიდობისა ყველას. მე ვარ თეადარჩია, ჩემი საავტორო გადაცემით რადიო ენერჯი გესალმებათ, რადიო ენერჯი გელოდებათ, რადიო ენერჯის უსმინეთ და უყურეთ. დღეს განსხვავებული დღე გვაქვს, ისევე როგორც ყოველი დღე იქნება აუცილებლად განსხვავებული, იმიტომ რომ დღეს ჩემი სტუმარია ნიკუშა გაჩაროვი. ყველაზე გამორჩეული ადამიანი ჩემთვის პირადად, ყველაზე გემოვნებიანი მუსიკოსი, ყველაზე მაღალი კლასის პროფესიონალი თავის ჟანრში. მე ეს ადამიანი ძალიან მიყვარს და ძალიან მინდა, რომ ყველამ შეიყვაროთ ისე, როგორც მე მიყვარს. იმიტომ რომ ეს არის ერთგული თავისი საქმის, თავისი ჟანრის, თავისი ხელოვნების, რომელსაც ემსახურება მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება. რაც მე მახსოვს, რაც მთავარია. საღამო მშვიდობისა, ნიკოლოზ. კარგი მე კარგად ვარ, იმიტომ რომ შეხარ ჩვენთან სტუდიაში. მე მაგით ვარ კარგად. სულ ეს საქართველოს გისმეს და გიყურებს შენ და მე ვარ ბედნიერი ეს ადამიანი რომ დამთანხმდი. დღეს არის მეორე გადაცემა, სამშაბათობით გავდივარ 19:00-ში 11 საათი და ხუთშაბათობით. ისე რომ სამშაბათი იყო ლადო, ასევე ძალიან საყვარელი ადამიანი, სულაც საქართველოს და ჩემი და დღეს ხარ შენ, იგუშთა ძალიან მიყვარხარ და მინდა რომ სულაც საქართველოს გაგიცნოს იმ კუთხით, რა კუთხითაც მეგიცნო. კუთხით ვერ გამიცნო, ბედნიერად ჩემი მიცნო, მაგრამ ვეცდები მე ძალიან, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ წარგადგენს და რა სიყვარულით წარგადგენს. მე მინდა სპენელებო გითხრათ, რომ რადიო კაფე ენერჯი არის ტოლიძის ორ ნომერში, ძალიან მაგარი კაფეა, მოწადით, შემოგვიერთდით, ხო, მადლობა. შემოგვიერთდით, შეგიძლიათ გახდეთ ამ ლაივების აბსოლუტურად პირდაპირი მონაწილე, თუ თქვათ არ გცალეთ, შეგიძლიათ ჩართოთ და უყუროთ რადიო მომართოთ 104.7-ზე და უსმინოთ და დარჩით ჩვენთან, ყავით ჩვენთან ერთად გვეყარხართ ყველა ღამე მშვიდობისა. ჩვენ ვიქნებით 11-დან პირველ საათამდე. Radio Energy არის ფრანგული ბრენდი და საქართველოში სულ რაღაც ერთი კვირაც არ არის, რაც შემოვიდა. რამოდენიმე ფრანგული ენერჯის ფან კლუბიდან წარმომადგენელმა შენიშნა მომცა, რომ ეს ფორმატი არ არის რადიო ენერჯის ფორმატი. მე ყველას ბოდიშს გიხდით, იმიტომ რომ არ ვარ პროფესიონალი, ვარ უბრალოდ ყოფილი მოცეკვავე და ეს ჩემი სფერო არ არის, მაგრამ რამე თუ ეს გადაცემა არის ჩემი საავტორო გადაცემა, ამიტომ ჩემ თავს უფლებას ვაძლევ. ვაკეთო ის, რაც მე მსიამოვნებს, რაც მიყვარს, გადაცნოთ ის ხალხი, რომლებიც მე მიყვარს და რომელთა მუსიკალური გემოვნებაც ჩემი საზრით გასაზიარებელია ნამდვილად და გასაპიარებელი, რამდენადაც არ უნდა ერგებოდეთ ამ ხალხს ეს სიტყვა, არ ჭირდებათ არაფერში. მე მინდა გაგიზიაროთ ჩემი სიყვარული. ამიტომაც დღეს მე აქ ვარ, მაგრამ თუ ვინმეს რამ პრეტენზია გიქნებათ, მითხარით, გავიზიარებ დიდი სიხარულით, ისე რომ დარჩით ჩვენთან რადიო ენერჯიში. ნიკუშ, ეხლა მოდი დავიწყოთ საუბარი იმ თემაზე, თუ ვინ ხარ შენ? მოდი, თვითონ არ გიცნო, უბრალოდ მითხარი, ვინ ხარ შენ? გაგიცნო? ხა. ზარცულია, ეგეთ რაღაცა არ დამჭირვებია ძალიან ბევრი წელი, რომ იმას გავეცნო. ხა. ეს ყველაზე მთავარი რაც ვარ, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის მუსიკოსი. იმიტომ რომ ხვდები, რაც უფრო დრო გადის, მე უფრო ხვდები, რომ მუსიკა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემ ცხოვრებაში. ორი ვაფშე საერთოდ ჩემ ცხოვრების ფილოსოფია არის, რომ ორი რაღაცაა რა. სიყვარული და მუსიკა. ძალიან შეიძლება ბანალურად ჟღერს, მაგრამ სიყვარულით და მუსიკის გარეშე შეუძლებელი ცხოვრება რა. ყველასთვის არის, ანუ სიყვარული უნდა იყოს აუცილებლად რა. და ნუ პლუს შენი საყვარელი საქმე, ხა მე ისე გამიმართლა რომ მუსიკაა ჩემი საქმიანობა, იმიტომ რომ მე მგონი რომ მუსიკაზე მაგარი სფეროა, საერთოდ არაფერში არ არსებობს. ეცერი თუ მე არსებობს ხალხი რომლებიც საერთოდ არის მე. აკმო და შეიძლება ის წარმოქმნა. მე ძალიან მიჭირს. იცი რა არის ეგ? ახაცა არ მესმის როგორც, არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ არ მესმის როგორც ხოვრობენ. აი ნუ აი სად მიმართავენ მაგ ენერგიას და რისგან იღებენ? ალბათ არ იღებენ, იმიტომ რომ სხვა წყარო არ არსებობს მუსიკის ანალოგი არ არსებობს. რო აი თქვათ
კინოს უყურო და იგივეს ვერ მიიღებს. კინოს ხო არის მუსიკა, მაგრამ საერთოდ არ ჩემთვის ფილმი ბევრად დაბლა გას, ვიდრე მუსიკა. ბევრად მეტ ემოციას მაძლევს მუსიკა ვიდრე ფილმი. ეს არის შენი პირადად შენი აზრი და გასაგებია აბსოლუტურად, იმიტომ რომ შეიძლება რეჟისორისთვის ფილმი იყოს ზე ამბავი, მაგრამ რა თქმა უნდა ყველა შედევრი მე თვითონ კი მოწოდნება. ყველა შედევრი აბსოლუტურად საუნდტრეკზე დგას. თუ ფილმის საუნდტრეკი არ გარვარდა ფილმი. მაგრამ ისე რა გარხეთ, მე ძალიან მიყვარს კინო. ყოველ დღეში რამოდენიმე ფილმს უყურებ და ყველანაირი ან თავის კლასიკებით ყველაფერი მაგ რანახი. და უბრალოდ მუსიკა რომ მაჟრიალებს, აი მუსიკას რომ მოგსმენდა რომ გაგაჟრიალებს, ესე ანუ ფილმი კი შეიძლება იტირო ფილმს და ყველაფერი შეიძლება, მაგრამ მუსიკიდან რო გწნობ ტიპმა აი მღერად, აი სიყვარულზე რომ ღერს, ოღონდ აი ჩესნად ბანტელები და მაგა ჩესნად რომ ღერის ტიპი სიყვარულზე, მაგრამ ეგ თუ შეიგძები მართლა საიდან მოდის, აი მაღაზია დიდი кайფი არაფერი არ არის. ნამდვილად გეთანხმები აბსოლუტურად და მე მახსოვს ერთხელ ჩვენი საერთო ცხოვრებიდან გამომდინარე შემოგთავაზეს რაღაცა ძალიან სარფიანი პროექტები, მაგრამ ყველაფერზე ვარ თქვი, იმიტომ რომ შენ არ უღალატე შენ სტილს. ერთზე ვერ ვთქვი. ეს ეს ვერაც ვიცი, ერთი ძალიან მომხიბვლელი. მე შენ ფონზე აბსოლუტური ისე ვარ, აი ყველაფერზე თანხდები, იმიტომ რომ მე თვითონ მაინტერესებს. აა, ევროვიზიაზე ხო ვერ ვთქვი ვარ. აა, ევროვიზიაზე მე ვიცი პასუხი ამაზე და ეხლა შენ რა გინდა ეხლა? ისე რომ მეთქო ვარი, მან დიხო რომ რაღაც ეხლა ყველონ კარგია, რომ ჩემი ფორმატი არის ევროვიზია. ხო, მე ვიფიქრე რომ აი ეხა ვარ რომ თქვა, ძალიან ადვილია რა. უბრალოდ შეიძლება 10 წელი წაში, მე რომ დავიწყო ფიქრი რომ აი რო არ მეთქვა ვარი, რა მოხდებოდა რა. და ყოველთვის ვფიქრობ რომ ჯობია ინანო ის რაც გააკეთე, ვიდრე რაც არ გააკეთე. შენ ხარ მუსიკოსი, შენ ხარ ბენდი, ხალხი რომლებიც რამდენი წელი ერთად ხარ? აა 15. ჩამოთვალე ბიჭებიდან. აა გიორგი მარი ძიმა ორგანიზაცია. და ახლა გიტარისტი არ ვიყო, სამი დავჭით. ну оно მოძრავი состав. აა, სულ მოძრავი состав. ცა, აბა, რა თქმა უნდა, გამდინარე სამი. რა, ცა, ჭირდება ხოლმე მუსიკოსები შეცდოხი, აი, პროექტებს ვაკეთებს სხვადასხვას, სხვადასხვა მუსიკოსს, იმიტომ რომ ახალ ენერგიას იყო. რა თქმა უნდა, ყველა ახალ მუსიკოს ახალი ენერგია შემოაქვს და შენი ენერგია ევროვიზიაზე გამოსვლა ჩემთვის დაハერი ხო? და ჩემთვის მუსიკალურად არ მიღალატია. და ჩემთვის ყველაზე დიდი გამარჯვება იყო ის, რომ ინგლისმა ყველაზე დიდი ქულა მოგცა, იმიტომ რომ ინგლისის მუსიკალური ინგლისის მუსიკალური გემოვნება ემთხვევა, იცი? გემოვნებიან ქართულ მუსიკალურ გემოვნებას. ემთხვევა. მე რადიო შევიყვარე ლონდონის რადიოთ. ლონდონის რადიო. ლონდონში ჩავი 90-იან წლებში და ჩავთე რადიო. აი, არ ვიცი, როგორ არიქცა ეს შეჟრიალი თქვი. მე მივხვდი, რომ ათ სამეცკვა ინფორმიუროდან აღმოჩნდი ლონდონში ჩავთე მუსიკა, რადიო ჩავთე და გამოვშტე. ხტები, აი ეს ჯადოსნური რაღაცა სასწაული მომუსხველი ენერგია რომ წამოვიდა გემოვნებიანი, იყო აბსოლუტურად შეუდარებელი და რამე თუ მე ეხლა გარედან კაფეს გარედან მანიშნებენ რომ აუცილებლად ენერგიის ფორმატით სამი წუთი უნდა ვილაპარაკო და დანარჩენი მუსიკა და მე კიდე უნდა ვილაპარაკო და მე მუსიკა მოდით რომ დარჩეს ეს გადაცემა ეთერში იმათთვის ვისაც აინტერესებს ეხლა მოვსმინოთ მუსიკას. ჩემო ძმირფასო მსმენელებო, საყვარელო ადამიანებო, ეხლა ისმენდით ნიკუშას ერთი 18, ხო? 15. 15 წლის წინანდელ კომპოზიციას ლაივ კონცერტზე ჩაწერილ კომპოზიციას, რომელსაც ქვია Again. ასე რომ შეხედავ 15 წლისას თვითონ გავდა. 15 წლის წინ ბავშვი ბიჭი იდგა უკვე და ლაივს აკეთებდა და წერდა და როგორი ხარისხიან მუსიკას აკეთებდა. ალტერნატივა მოყევი რა არის ეს ალტერნატივა? ეხლა უკვე ალტერნატივა მე მგონია რომ ეს აღარ არის, იმიტომ რომ უკვე გადავედით რაღაცა მეინსტრიმში, იმიტომ რომ ძალიან ის არის და უკვე ეს პოპში გადავედით. ანუ ვიღაცა მთქვა, ვიც არ მახსოვს ვითქვა, რომ დღევანდელი ანდერგრაუნდი არის ხვალინდელი კლასიკა რა. აბა რა. ანუ ეს იყო როდესღაც არ ქონდა. ძალიან მაგარი სიტყვებია. ძალიან მაგარი სიტყვებია. ძალიან.
იცი რა, ეგ პირველად გავიგე, ჩემმა მეგობარმა მესკმა ჩამოართვა ინტერვიუ სერგი ვარჯალაძე და სერგი მუთხა. ნუ თუ სერგის სიტყვები არ ვიცი. მიოს სერგის სიტყვები პირველი რუსთავი კი არა და მეორე ახსა თუ გახსოვს ბომბივით რო აფეთქე, ახლა აღარ ვიტყვი ეთერში, მერიდება მაინც დიდი გოგოა. ანუ მე რა მინდა იცი კითხო, ნიკუშ რა პროდუქციას ქმნი, აი ეს კითხვა მიყვარს მე. რა პროდუქციას ქმნი? უკვე ერთი არა პრინციპი თემი ჩემი შეგნებული ცხოვრება აი ბოლომდე აი ვაშაროთაკა ბოლომდე რაც მე მინდა იმას რა აი ანუ გულწრფელი ხარ თავთან არანაირი მიზეზი არ მახაროს არ მქონე მიზეზი რომ ამისთვის რამე დავწერო თუ არ არის რაღაცა შეკვეთა რეკლამისთვის არა ჩემი სიმღერა თუ ქვია მაგას აი ბოლომდე ჩემს აი ევროვიზიის სიმღერა რაც იყო თუ დაუპირდებ არც მისამღერი არა სიმღერას არაფერ არის კუპლეტი უბრალოდ რაღაც გადადის სადღაც უცნაურობაში რამდენად ჩაიცვი რაც გეცვალს ასდავს პირდაპირ ნიუჩელობით ამ რამდენს ჩაიცვი მე არ ვარაც არის არა 1000 ლარი მოგცა არა რა 1000 ლარი იქ ვიყავი გლივოს ბაზრობას ის პლანში სამი ზარაში ვიყავი რაცა ციტო ხარიჩას რა კიკოროები და გასე თქვა და ესე მეკა რაგაც მე არ ვინ გასვი და ქალბატონოს კაცრა ბარი ძალიან მაგრა კიდეცა და აი ძალიან მაგრა და აი გიყურებდით სიამოვნებდა გისმენდით ყველა რეცეპტორს აკმაყოფილებდით მხედველობის სმენის და აი არაჩვეულებრივი ხალხი ხართ რა და ძალიან მიხარია რომ შენი თავის ერთგული ხარ ბოლომდე აი შენ პროდუქციად თუ თვლი შენ შვილებს კოსმო და დამიანი ესეთი სახელებია კვას ხეთქავს ორი წმინდანის აი არაჩვეულები და საერთოდ როგორ მოგაფიქრდა ხო მოწმუნე ადამიანი რო ხარ ვიცი მაგრამ ამ დონეზე რო იცნობდი ამ წმინდანებს ეჭვმეპარება იცი რა არის მეტყვი რა რო გავიგე რა არსებობს სახელი კოსმო აჰა საერთოდ ჩემ კოსმოს დედასთან რომ გავიცნობდი მაშინ დედი ამბავი რა გადაწყვიტე რომ შენ აუცილებლად მეყოლებო ბიჭი და დავაფრო კოსმოს მაგაზე ეგ რო გავიგე მიხვდი რომ всё ეგ ეგრეა კარჩი და ნუ კოსმო დავარდა მე დამიანის ჯერი რომ მოვიდა დედა მიმასკა რო არა დამიანა აჰა ძალიან кай სახელია დამიანა იცი რა არის ენერგიას ატარებს სახელი ძალიან ძიც თან ეს წმინდანები არიან შენი შვილების როგორი ფარველები წაი ფრთები და აღჩემო შემოფარებული აი ესე შემოხვეული და ესე დაატარებენ ზემო და ხო გჯერა მაგისი ჩერთობს გაფიც ხო გჯერა აუ ძალიან მაგარია იცი რა მაინტერესებს ფული შენთვის ცხოვრებაში მიზანია თუ შედეგი იცი რა არის ხა ხო ხვდები რომ ჩიზე. ხო, იმისთვის ჭირდება რომ ვიღაც იდიოტებთან არ მქონდეს საქმე. და არ ვაკეთო, აი შეკვეთა. ხდები და არ დავთანხმდე ისეთ რაღაცებს. ისეთ რაღაცებს არ დავთანხმდე, რაც არ მინდა. ისეთ ხდები? მიწევს ხოლმე რა. ეხა მაგალითად სერიალის ხმას ვაკეთებ. ახში ზიარ სერიალის ხმას. ეგ შეგვიძლია გააპაფსარო და ძალიან მაგარი რამე. სერი ხმას რა მუსიკას კი არ უწევ. ვასწორებ ხმას, ვიცი ხმის ინჟინერი ვარ. ბანე რომელი სერიალი თქვი? მინდა რომ იცოდე რა წმებული ხა. ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი. იცი რა თუ ხარისხიანი პუნქტი გაქვს. თუ პროცესში იღებ რაღაცნაირად ხელოვნების დარგით და აი ამ რაკურსით და აი ამ არტით აკეთებ, რომ ეს ყველაფერს სასიამოვნო უნდა გაიხადო. ისე მუსიკასაც შეხო. აი, ხო ვითომ არანაირი კავშირი არ აქვს მუსიკასთან, მაგრამ მაინც გაიხო მაგით რა. კითხო წუნებ, მაგრამ მაინც გაიხო. აი, და ის დამიკრავს ისე ჯგუფებში, რომელიც არ მეორსება. აი, პროსტას ან მეგობარმა თქო, რაღაც, მაგრამ აი, რომ მოусმინო არ მეორსება, მაგრამ რო უკრავ იმ მომენტში ისე кайფო, აი შეიძლება დიმპიტარო დამპიტაროს უკრავდი, მაგრამ რო უკრავ აი მაგრაგებას. შედეგი, აი თვითონ პროცესი გევას, შემოქმედი ადამიანი ხარ. ეხლა მე რამდენჯერ მომიწია პატარა ჩემ მოსწავლებთან ერთად ცეკვა და ყველა მიყურებს უკვე რა ფრენო რა ვიდა ბავშვებთან ერთად რა ცეკვა, მაგრამ იმდენად მიყვარს ცეკვა. ვაი რეპეტიციაზეც ისე ვიხარჯები ვთქვათ როგორც შეიძლება და ლასკალაში დავხარჯული ხარ, მნიშვნელობა აქვს. თეა რეპეტიციები მე გიჩნდეს ისეთი მაგრო
იმ რეპეტიციის ნახევარი რო გავაგებ კონცერტზე, აი კვეთა. ეგ იქნებოდა აი პროსტა აფეთქდება, რა ზარმა. და იყო ყველაფერი და ვერ დაკლიპო არა. აი როგორც კი კამერა შემოწეს რომ იცვლება ყველაფერი. ხო, მე სამდეჯერ მინაწერე რეპეტიციის გადაღება, მაგრამ როგორც კი კამერა. რასაც არის, აი იმის კონცერტი რომელიც არ გადაიღე, ის რეპეტიცია ის არის ყველაზე მაგარი. ნუ ყოველში ხო ესე გონია რა, მაგრამ შენ გულში ხო შემო ყოველზე მაგარი. ეგრე ნამდო. იქუშ როგორ გონია ნიჭი გენეტიკა თუ რა არის? აი მამაშენის კონცერტზე წამიყვანა ბიჭა, ბიჭაჩემა იაგუდე კანონზე შუნა გავშტერდი. ბიტლსები მეძნენ ფილარმონიაში სცენამ, რომ აიციეს ფრულიალაფარ და შოკი მქონდა სერიოზული. აი იმწლებს 80 წლებში და ძალიან პროფული იყო და ძალიან მაგარი იყო ბლიცები. მამამ გავლენა იქონია იასნე ჯერა. რა თქვა, რა თქვა, სილა უნდა გამარჯვა. მაგას არ ვიზა ვარც ვარიანტი. და მითხარი, ისეთი ვიგიჟი მამა ხარ, როგორი მამაც ვალერი იყო შენს მიმართ. ეცი რა არის, ეგ არის ვალერი. თავიდან ვიგიჟი კი არის, ანუ ისე რა ასაკთან ერთად, ანუ მე რა ისე 13-14 წელი ხო, მაშინ გაგიჟე და მეც ხა ნელ-ნელა ხვდები რომ აი ნელ-ნელა მემატება რა. თავიდან მქონდა პატარები რომ მე ძალიან ეხა შეშვები და ხვდები რომ ნელ-ნელა ეს მოდის ისე რა და შულებისთვის ყველაზე რაც ამნო თქვა ხდები ხა რომ გლიშე იქნება მინდა ის რაც თვითონ უნდა ხა აი ვერასდროს ვერაფერს ვერ დავაძალებ რომ აი ექიმი გახდი და მე მყავს ბევრი მეგობარი რომელსაც ცხოვრება გაფუჭებული იმიტომ რომ მუსიკოსება უნდა და ეგ ისა მშობლებმა სამედიცინოში ჩააბარებინეს აი რაც მოუნდება იმიტომ რომ ჯერა ჩემში უკვე ჯერა მართლა იმიტომ ვიცნობ ტიპებს და სუსტად ვიცი რომ თავისი მე აქვს და აი კოსმო რასაც აირჩევს ვიცი რომ დაასწორეთ ძალა რა. და მე ძე მოდი ხა კიდე ერთ კომპოზიციას მოუსმინო ჩენსას სამწუხაროდ ჩემო ტკბილო მსმენელებო აქ ჯერჯერობი ტექნიკური ხარვეზი იყო თორე გიტარით აკუსტიკური გიტარით მომიდა ნიკუშა რომ უნდა და დაეკრა და ემღერა მაგრამ ვერ დავაბალანსეთ ჯერჯერობი ლაფსუსები ხდება აქ და ცოტა ხანში ამოვქოქავთ გავასწორებთ ამას ყველაფერს და ის იქნება რაც უნდა იყოს ჯერჯერობით ხო ხდებით საქართველოდან თლად ვერავეწყეთ მეორე გადაცემის ამ ბავში და ამიტომ კიდევ ერთ ჩანაწერს შემოგთავაზებთ რომ სრული სურათი შეგეკნათ ნიკუშა როგორი ხელოვანია გთხოვთ ბატონო მიშა Все, можно выходить. Ника, извините, если можно, скажи микрофон, говорим. Спайдеры на максимум, мы больше не можем. Сделать микрофон тонах. Он дойдет, он сейчас помнит, что он хочет. Ага. Ничего, стартывайся. Тимур. Тер. Микрофон, говорит, за хвоще вот я лучше, чем смысл. Ара, შენ მიკროფონი როგორ გვერდზე? ანუ, მოცელა პარაკები მეც ეს რა და მეორე. აუ, აქ იმდენი რამედებს. მოდი, მოდი, ბარები ნახო. კამერის ბატარეიას დახედე რა თუ ჩანს. ჯერ ისე ვის ცოტა რომ გაიყვანო. ხო არა, კი, მაგრამ ანუ ბოლოსკენ და დატოვე. ფონად დატოვე რა, ნიკუშა, დამიტოვე ფონად რა. ეს მინდა რომ სუყურში იყოს ეს მუს. ჯერ არა, ჯერ არა, ჯერ გაუშვი გახურდეს. აუ რა, სავსე მუსიკა. შენ თვითონ წერ ხო? ეს უნდა ვთქვა.
კოტა დაიყვანა ხა? დაიც კოტე, მიდი, მიდი, შეიძლება. ცოტა. და რა მე კოტე? კაი შევდივარ და ცოტა შევდივარ. ეს არის ისეთი მუსიკა, რომელიც ალბათ უნდა ისმინო, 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 იკითხო, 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 ისმინო, იკითხო, ისმინო, სისარსეა ისეთი. ეს სიმღერა, ეს არის ბოლო სიმღერა, რაც გამომუშვა. ხდა რა? როგორ გამომუშვა? გამომუშვა iTunes-ზე, Amazon-ზე. ჩემი ჯგუფს წევრებს მიუტანე ეს სიმღერა, რომელიც გავაკეთოთ. მაგრა დაიჭყანენ და ერთ თვეში მითხეს, რომ რამაგარი სიმღერა არის. ანუ ეწყობა ისეთ სიმღერა, არის ისეთ სიმღერა, რომელსაც ბევრი მოსმენაჯერია. ნირვანა შენზე გავლენა მახსოვს. რა თქმა უნდა. რატო? ხატამბრი. რატო? რატო? ეს მაგარი რაღაცებს მე კითხები, ისეთ რაღაცებს მე კითხები, რაც ვაშე არ გამიანალიზებია და ეხ პირდაპირ მეცდები. ანუ ჯერ იყო ბიტლსი, ნუ ბიტლსი ისე როგორ რაღაცა ყვა ეს ხო რა ეს ბიტლსში დავიბადე. და მე მახსოვს უსმენდი რადიო 105 იყო და გაიშთა ნირვანა Smells Like Teen Spirit და ვაშე ვერ მიხვდი რა ხდება, იმიტომ ეგეთი მუსიკა არ მომისმენდი არასდროს რა და ისე გამიმართლა რომ ვიწერდი რა, გახსოვს რა დრო იყო რომ ანუ რადიოს რო იწერე რა. Queen's Bohemian Rhapsody-ს ვიწერდი რა და რომ მორჩა, იცი როგორ რაშვებოდი, იცი რომ თავდებოდა სიმღერა, ართიშავდი, იმიტომ რომ იქნებ რამე კარგი წარმოვიდეს რა. და გაიშეს ნირვანა და შოქში ვიყავი, არც რამე წლის იყავი. 14-ის. კაი. და უსმენდი ამას. შემოვიდა мама ჩემიდა, რას უსმენდა? აზე არ ვარ მეთქი რა და უი ესო მე მგონი ნირვანა არისო და мама ნა ესო მოკვდაო რამოდენიმე დღის წინო ბამ ზე მაშინ ეგ ჩერჩერ ჩემთვის არაფერს არ ნიშნავდა რამოდენიმე კვირაში თვეში გადავირიე თან რა დრო იყო იცი ეხა ჩემი ერთ-ერთი ყველა საუკეთესო მეგობარი ვინც არის შენი ცნობები დათო მესხი ფოტოგრაფი როგორ გავიცანი იცი ჩემო კლასმა მითხრა რომ ერთ ტიპს ვიცნობო ნირვანას კასეტა აქვს და მომცა ნომერი და დაორი გამარჯობა დათო შენმე არ ვიცნობ. რომელი კასეტა? ფანქრებით რო ვატრიანდი. და წარმოგინე რეკურ, ანუ არც მერიდებოდა ეს რეკავ დაურეგე ტიპს რომ გამარჯობა შენზე მითხეს რომ ნირვანას კასეტა აქვს და გადამაწერინე და შევხვდი და ეხლა ვარ საუკეთესო მეგობრები დღემდე. ეს იყო 23 წლის წინ. აი მუსიკალური გემოვნება გასაკეთებს, როგორ აერთიანებს. ეგ მუსიკის გამო ძოლი მოიყვანეს გემოვნების გამო. და ზუსტად მაგის გამო გავშალეთ. თუ ვინ თქვი, თუ არა და არ ხო? ტრები ხო? ტრები? აი არ ვიცი. ანუ I don't know how strebi ისეთ საქმიანობას არ ვეწევი, ალბათ ვიღაცებს არ ვევასები. ხო, მაქსიმუმ არ ევასები, ხო. ეგ ბიჭებიდან გამიგია. ესე რა, ეგ ძალიან კარგად მესმის. ეხა იმდენად აღარ ალბათ, იმიტომ რომ ნუა. ხოცი ესეთი 20-იან წლებში რო ხარ და ესეთი ტიპი რო ხარ და გოგოებს რო ევასები, სხვა ბიჭებს არ ევასები მაგროს, ხო, ეგ არა. ხო და ნუ
Вообще, როგორი ტიპი ხარ? აქტიური სპორტული თუ როგორი? ზარმაცი. ზარმაცი, ძალიან ჩაკეტილი. კაი კაც. რა სწყვები ხო? რა ის ჩაკეტილი? რა რატო იტყუები? როგორი? შეიძლება რომ მის ტენის რო თამაშობდეთ. კორტებზე, სანამიეროზე და ტიტლები მომდიოდით. და დედაში ვწემდა ორივეს. ვაჭი მოგიკითხეთ. ძალიან გვეყვა ხარ ორივეს, ძალიან ვალერი კაჩაროვი. მოგიკითხეთ, იაგო, ყველაი, ვინც ჩვენ გარშემო კრილების საყვარელი ხალხი ხართ, ვინც გაგზარდეთ და საერთოდ ვინც მონაწილეობა მიიღეთ ამ ადამიანის ადამიანად და პიროვნებად ჩამოყალიბებაში, ყველას დიდი მადლობა რაი, იმიტომ რომ მართლა ჩემთვის გამორჩეული ქართველია, რომელსაც აქვს სრულიად არაჩვეულებრივი, განსხვავებული, არაორდინარული, ძალიან თანამდებლური ყველაფერი, რაც გააჩნია ქვეყანას და გიჟდები ამ ადამიანს და ზუსტად ვიცი, რომ გჯერათ ჩემი ქართველებო და დამიჯერებთ, რომ ძალიან საყვარელი და ძალიან ჭირი ადამიანია, რომელსაც სულ უნდა ქონდეს კონცერტები, სულ უნდა ლაივში მუშაობდეს და გაწეწვაზე უნდა იყო წესით, მე რომ კითხო. მადლობა. არავინ არ არის ეგრე. იცი რა, საშინელება ხდება. მადლობა უთხრა დათო დოიაშვილს და მემანიშვილს, რაჭველს. იციან იმათ შენი ფასი ზუსტად ვიცი. აი კარგი. ეს არის ხალხი, რომელიც შენ აი ანდერგრაუნდში ხო? ალტერნატივაში განსხვავებული პლანეტიდან მოხსნეს და რაღაცნაირად ისეთი კომფორტი შეიქმნეს, რომ ნანი ბრეგვაძის მერე სცენაზე რომ გამოხედი კეტებით და მიკროფონს რო იქნები მეთქი ხო ვიმეს თავში არ მოარტყას. ეი ძალიან უცნაურია, იქ ხო ვითომ მედანიკა მართლა სხვადასხვა პლანეტებს ვართ, მაგრამ მართლა ძალიან ახლოს ვართ, ძალიან უგებთ ერთმანეთს. გემოვნება. ხო. გემოვნება და პროფესიონალიზმი. პირველთ რო გავიცანი აი ეს 26 მაისის კონცერტი. ეს არ გვაქვს ეს კომპოზიცია მოტანილი ხო მაყურებელს მოასმენთ. აა მე არ მაქვს მოტანილი, მაგრამ ინტერნეტში შეიძლება რა ვიცი თუ ჩართავენ, არ ვიცი. რომ მოიწიოთ, ხო რომ მოიწიოთ აი სცენა გახსოვს ეგ მეტეხი რო იყო აი. ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. ნიკო შამინდა იცი გითხრა. აი დილით რომ საათზე იყვიცი. 9-ზე. თუ საქმე გაქვს, თუ საქმე არ გაქვს? 9-ზე 10-ზე. მაქსიმუმად. ოჩახში. ოჩახი ბიჭო, აი რა გაგენებს ლოგინიდან? რა არის ის ეს კატალიზატორი შენი ცხოვრების, რომ წამოხდე და რაღაცა აკეთო, აი ხალი და რაღაცა მოკო და მოკო. ყველაზე მაგარი ხოდი არის შენთვის თუ სიმღერა დავწერე. ვა, ძილში სიზმა. არა, არა, სიზმა. აი წინა დღეს და ახლა ეს დილით რო აი ბავშვობაში იყო ეგ ცნობა მახსოვს, რომ ის ჩემ აი და პაისკე რო ჩამოდიოდი და დღეებს რო ჩამოქონდა რაღაცა და დილს რო იყვიცი და სანამ ბოლომდე გაიყვიცი რაღაც რო გიხარია და ჯერ არ გახსოვს რა გიხარი. აი ეგ მომენტი ხო ძალიან მაგარია და აი ეგ მაგ სიმღერა თუ დავწერე ძინავს და მიხარია იმიტომ რომ ვიცი რომ უნდა წამოხდე კომპიუტერთან მივარდე და დავიწყო ამ სიმღერას ჩაწერა რა. აი ეგ სიმღერა თუ კარგი სიმღერა თუ დავწერე ერთი ორი კვირა მატანინებს რა. სიტყვებსაც შეწერ. რა თქმა უნდა. ეგ სიტყვებს ეგ არის თავარი სიმღერაში სიტყვა არის აი მუსიკა არის არა ჯერ სიტყვა თუ ჯერ მუსიკა ჩემ შემთხვევაში ჯერ მუსიკა იყო იმიტომ რომ ადრე ალბათ ხალხ გონებას არ მქონდა და ამ ხელას სიტყვებს მარაგიც არ მქონდა როგორც ეხლა ისე მოხდა უკვე ანუ აზროვნებ უკვე ინგლისურად ეს ისე უკვე ანუ რო დავიწყე მუსიკის კეთება ისე შევხევი რომ უკან დასაბრუნებელი გზა არ მქონდა ასე ძალიან განვიცდი იმიტომ რომ წარმოიდგინე როცა ღერი ინგლისურად ანუ ღერი უცხო ენაზე უცხო ენაზე გამოხატავ ჩემ თელ სიყვარულს ტკივილს სიხარულს და ნახევარს არ ესმის ნახევარს არ ესმის და თან ნუ მაინც უცხო ენა რამდენად კარგად არ უნდა ვიცოდე რა თქმა უნდა ინგლისურს ძალიან მაგარი ხედები აქვს მაგარი სიტყვების თამაში იმას გეა რომ ქართულსაც აქვს მაგრამ ვერ მოვირგე ანუ აი ისე შევხევ ინგლისურს რომ არ დამჭა ქართულის ადგილი რა იმდენად მოვირგე ეს ინგლისური და ეხლა უკვე თამთულად გვიარი იმიტომ რომ ეხლა რაღაცა პოეზია არ ეძახიან მაგას მაგრამ ნუ ექსი ძალიან ვეძიებ, ძალიან. ნიკო შეხა ზუსტად ვიცი, რომ სისულელეს ვიცახი, მაგრამ შენ თუ
ოდესმე ქართულს გააკეთებ და ზუსტად ვეცი ახლა ინტრიგას ჩალიჩობ. აუცილებლად მე უნდა მომასმენინო აი ჩემ რადიოში პირველად და ჩემ სმენელებს. გახსოვს თოფით რო გედექი ლამს და სამაია რო გამიკეთე. მაყურებელო ვჯერათ რომ მიგუშად გაჩაროვმა გამიკეთა სამაია ელექტრონული ვერსია სამაიის. ეს არის სრულიად, სრულიად არაჩვეულებრივი, სრულიად შუკის მომგვრელი კომპოზიცია, რომელიც ძალიან უბრალოდ წარმოვიდგინე. მომასმენე ერთხელ, მე არ მაქვს. მინიმალიზმის პიკი. ხო, ესეთი ტონკი იყო. სას დღემდე მაღაზე ვასწავლი ბავშვებს, რამდენი წელი გავიდა, 15. ხო და იცი რა, ეხლა აბრეზით მოვდივარ შემდეგ. ეგრო ძალიან ბევრი მეტა ქართული მუსიკა მჭირდება შენი გემოვნებით ელექტრონული. იცი რა, მე მახსოვს რომ შენ სამი სიმღერა მითხარი მაშინ და გავაკეთე მარტო სამაი, იმიტომ რომ სამაია აი მოვიდი. აი რაიქო არ მაქვს, აჭარული აი ვერ გავაკეთე. დაჟე მქონდა მონახაზები და აი ვერ იმას ხე. ეს ხარო ბოტიში გაწვანე. მაგრამ იმას გეუბნები რომ უბრალოდ ეს ისე მოხდა რომ ისე დაალაგდა ყველაფერი რომ ეს სამაია მაღლა კაგი გამოვიდა. დღემდე რა მაგარია. სხვა სამაიას ვერც უსმენ და ისე მინდა რომ აი უბრალოდ გეხვეწები რა რაღაცნაირად. ეს შეკვეთა არ არის. საერთოდ არ არის შეკვეთა. ერთი კარგი ქართული გააკეთე რა გეხვეწები. თუ ხო ხდები და რა ინსპირაცი თუ მოვიდა. აი არც აი დაჟე მე არ მათ. ეხა მაგარი კონცერტი შენ გაგისტორდება. 19 აპრილს არის. ხო. ფილარმონიაში აკეთებენ. ელექტროშიკები აკეთებენ ბიძინა კვერნაძის, ლაღიძის და სიმღერებს რა. ნიკაკო იცი იქნება და თუ სა. ხო, ხო. აუ, შენა რა. მანტიორების კონცერტს ეძახენ. რატო? ხა ნახე, ბიძინა კვერნაძე თურმე დაპატიჟეს ელექტრონული მუსიკის ფესტივალზე რა. რო კიდე სად მიდიხარო ელექტროშიკების პროჩი რა და აი და მანტიორების ფესტივალზე მივიდიო. აი, სეპოპს, ვაიმე რა მაგარი კაცი. ხო და მე ავირჩი ორი სიმღერა ისა გულსრად მიკლავ. არა. თუ ვიღაცებს ყავთ, ყველას ყავს ვოკალისტი, ანუ ნიკას ყავს, ანი ბრეგვაძე, რაღა, ვიღაც ისეთი ვიღაცები ხო და ვერ ავირჩი ვინ, ვის მომღერო თქვა და შე. არა, არა, გულსრად მიკლავს ვერ მომღერო. აბაცადე. შესას, შენ თუ იმღერებს თორე სხვა ვერ იმღერებს. არა, აი ვინ გუჯამინდო და ბურდული, მაგრამ ვერ შეძლო, ანუ ცოტა ლადო პორტული გულსრად მიკლავ, აი დაფხაჭუნა გულის. მოდი კიდე რამე მოვისმინო ჩემი ხალ. მაყურებლებო, შემოგვიხმიანეთ ხო ძალიან მაგარი საღამო გვაქვს. მე და ნიკუშა ძალიან მაგრა ვერთობით და თქვენი არ ვიცი ძალიან მინდოდა ჩვენთან ერთად იყო დარჩი ჩვენთან რადიო ენერგი ღამის საავტორო გადაცემა თეატრჩიასთან ერთად. უსმინოთ ნიკუშას. მოუს Tu me dis de regarder la vie en couleur quand il fait noir autour de moi. Sur le dos, j'ai traîné pas mal de douleurs. Toi, tu me portais à bout de bras. Non, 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 je n'ai pas toujours été sûr de moi. J'ai douté. ჩემო მსმენელებო, ჩემო ტკბილო ადამიანებო, რა ვქნა, რაღაცნაირად სულ მინდა რომ გეფეროთ ყველას, ვინც ჩვენ გვისმენს და ვინც ჩვენთან ერთად არის. მე მინდა რომ ჩემი საავტორო გადაცემა იყოს ქართველი მუსიკოსებისთვის, ადამიანებისთვის, რომლებიც პროდუქტს ქმნიან, წვალობენ, მუშაობენ, შრომობენ. ფულს არ ვიცი საიდან შოულობენ, იმიტომ რომ სერიოზულ თანხებთან არის დაკავშირებული თითეული სიმღერის ჩაწერა. არა. სიმღერის ჩაწერა არანაირ თანხებს არ არის. აბა რა მომიყევია. ყველა სახში აქვს უკვე კომპიუტერი და ყველა რა, ნუ ძალიან ბევრმა იცის ხომ მაგრამ მე ვიცი რომ არიან მუსიკოსები რომლებიც მიდიან სტუდიაში. ვი სტუდიაში მიდის მაგდარშარშია. ამას ვიძახი ნიკოს, ყველა შენ არის კომფორტი არა აქ შექმნილი. შენ უბრალოდ კომფორტი რომ
მეგონია რამე, ანუ ეხა ინსტრუმენტები მაქვს ჩემი, მაგრამ ნუ ხო, ვინც უკრავს? ლეპტოპი, საუნდკარტა, ხო, ნუ ეხა რა გიყურებს? ვინც უკრავს? აი, რამდენ ინსტრუმენტზე უკრავ თქვენ? მე ჯგუფი რაც არის, მასე უკრავ რა, ვარაბანი, ბასი, გიტარა, კიბორდი. ხო. და ვინც ვერ უკრავს და მარტო ვოკალია, ის რა დღეში ახ შეიძლება წარმოიდგინო? ის შარშია. ხო, და მაგას ისმა წავიდეს, ბრავო შენ, სადღაც და გადაიხადოს 20. ну минимум რაღაც არ მაგარი 1000 ლარის ფარგლებში რო არის მინიმუმი ეგ ვიცი და ძალიან მინდა რომ დავეხმაროთ ვისაც რაღაც საშუალება გვაქვს რომ დავეხმაროთ ქართველებს ახალგაზრდა მომღერლებს მუსიკოსებს რომ რაღაცნაირად რეალიზაცია გააკეთონ ამის ყველაფრის იმიტომ რომ სერიოზულად დამოკიდებული ხელოვნება თანხებთან პირდაპირ პროპორციულად ამის შეფები არავინ ანუ ხო არ არის გამართ საქართველოს მუსიკა არ არის გამართლებული არანაირად ანუ შენ ინვესტიციას აკეთებ და იქნებ ვერიღებ. ვერიღებს, ვერაფერს ხო და. ანუ მაგიტო, ეგ ძალიან რაღაცაში კარგია რა, არასდროს მუსიკას არ უნდა მივიდგე ფინანსური მხრიდან. აჰა. თუ აკეთებ ბოლომდე, ანუ არღაზოს არ უნდა გათვალო მერკანტილიზმური აზრები არ უნდა კონდეს მუსიკას. ნიკო, აი ეს ყველაფერი ეს რაღაც არტი, მაგრამ მუსიკაში თუ მიდიხარ, იმ სათ უნდა იყო რომ მოგშივდება, მაგრამ ანუ მხატვრობაშიც ეგრეა და საერთოდ ყველა დარგში ეგრეა, მაგრამ თუ ოჯახი და შვილები ხავს, რომლებსაც უნდა ასწავლო და უნდა შეინახოთ ელემენტარულად ყვებო, ხო? ან შენ მინიმალური გჭირდება, ხო? სულიერად ყვებო ჩემს შვილებს მუსიკით. რომ მოშიშ ეხა მე მუსიკოსი არ ყოფილიყავ ჩემს შვილები, ესეთი სულიერად ამაღლებული ხო არ იქნებოდნენ. ძალიან მაგარი. მამა ჩემი რო არ ყოფილიყო მუსიკოსი, მე ხო აი გარი რა. რა თქმა უნდა, ჩოლობრი საკვებიც არის და მუსიკა, მე მგონი მუსიკა ძალიან ბევრ რაღაცას აძლევს, ძალიან დიდ რამეს აძლევს ბავშვს, გაზრდის ამ ბავშვში რა. ასმენინებ მუსიკას? არა. არა. საერთოდ არ ასმენინებ, მაგრამ ხვდები რომ თვითონ უსმენენ. დას. აა, მაგალითად, აი ეხლა შენ ჯერა რომ ეხლა ჩემ შვილებს ჩემ მუსიკას ვასმენინე, აი არა, ეგეთ რაღაც ვერ ვიზამ უბრალოდ რა და რაღაცებს რო უკრავ კონცერტზე ყველა სიმღერაზე პირატიციან. YouTube-ში დახულობენ და ნაშველი. შენი ფანები არიან, შენი შვილები ხო? ესე ფანის ინსტიტუტი როგორ აუ მირეკავენ სკოლიდან რა. კოსმოს სკოლიდან რა რაღაც დაკავებული ვიყავი და ტელეფონმა დარეკა და რომ ნახე რომ კოსმოს სკოლა მარტო მაგიტო ავიღე. თორე ვერ ლაპარაკობდი და მასწავლებელი რაღაცას მეუბნება და არ მესმის რას მეუბნება და მოკლედ ერთი გავიგე რომ ხვალ 12-ზე მოდიო. მივედი. მივედი და გარეთ შესასვლელთან კოსმო დგას და თავის მასწავლებელი და მივედი, მიხვდი რაღაცა შარი, ან შარში გაეხო კოსმონა და მალე წამოდი და მიირბის ეს მასწავლებელი და მეც მივყვები და ზევი თავი და სააქტო დარბაში და შევდივარ სააქტო დარბაში და მთელი სკოლა ერთი 300 ბავშვი ფეხზე წამოდგა და ჩემი სიმღერა არის ბოლო ხმაზე ჩართული. და მიკრავენ ტარს. თუ გული არ გამისხდებოდა, კოსმოს ჩავეჭი და ხე. რამა. მე მივხვდი რა ვქნა და დაგვსვეს შუაში მე და კოსმო. და კითხვების და იცი როგორ შეშაშიში იყო. ხა ეგეთ რაღაცას არაზუს არ შეხვდები. შაშიში, იმიტომ რომ არ მოვიმედი თან და ხე ბავშვი. ბავშვის აზრი და ბავშვის ემოცია ყველაზე სუფთა და ყველაზე ერთგულია და ხო არა თან გამისწორდა იმიტომ რომ ძალიან სწორკითხოს მისვენდნენ და მე გიტარა მქონდა დაკითხეს ხო არ გახსოვს იცი როგორი ანერვიულებული ვიყავ და საერთოდ არ მოველოდი მაგას რა და თხოვდნენ ხა ბიტლსი დაუკრა ანუ რაღაც ისეთ სიმღერებს თხოვდნენ ისეთ კითხოს მისვენდნენ რომ აზე მოსული ბავშვები არიან რა ხა ჩვენ დროს სკოლაში სამი ბავშვი თუ იყო ვინც როკანროლს უსმენდა იქ ეგ ჩოლებრი რაღაცა არის რა. არა, უკვე პერსონა ნონ გრატა იყავი ახლა. ჩემი დრო და შენი დრო განსხვავებულია, რა თქმა უნდა. არა, სხვადასხვა თაობა, მაინც 10 წელი უკვე ერთი თაობა და ну, криминали იყავი რა, უკვე ბიტლსების კი криминали იყო იმ დროს და ეხლა თუ შენი შვილის გარშემო შენი ფან კლუბია ჩათვალე რომ მიღწეული გაქვს მთავარი მიზნისთვის, რომ ხდები ალბათ შემოქმედისთვის უმთავრესი ის არის რომ ბავშვის აზრი ყველაზე სუფთა აზრი და ყველაზე სუფთა სიყვარული თუ გაქვს ჩათვალე რომ ყვილა არ გიცხოვრია როგორც იტყვი. იცი რა არის? და დადიან მომითხა მაგარი რაღაცა და იმის მე ვითვალისწინებ.
ну, სიმღერას რო გავაკეთებო, ჯერ ბავშვას მეენებო. Ту гаусордао, ესე იგი ხიტიაო. Потому ბავშვები სხვანაირად აღიქვამენ მუსიკას, რა. ეხლა მე მარაც მახსოვს ბავშვებში რასაც უსმენდი, ეხლა რო გავიზარდე და რო გავაკვირდი, თურმე ითვლება, ну აი კლასიკად, რა. და ბავშვი აი პირდაპირ, ანუ აი თავი ყოლა ეს სიმღერაში შეიძლება მოიტყო რაღაც რაღაც და то შეიძლება ზასლუმ ადამიანმა ჭამოს შენი ტყუილი რა. Потому შენ რაღაც ნავაროჩნი გააკეთო და ატი რაჭამ, მაგრამ ბავშვს მაგით ვერ მოატყუებ რა, ის პირდაპირ ამ ენერგეტიკას გრძნობს რა. შე რომ მითხარი გახსოვს ეთერში შემოსვლამდე რომ პატარა ბავშვებს რანაირად ასწავლიო ცეკვასო, აი ზუსტად იგივე მომენტი ხო. ხო, ნუ პედაგოგიური ნიჭი არ მაქვს საერთოდ. Миш и повенюкушасის კომპოზიცია რომელიც ძალიან გვინდა რომ მოისმინოს მაყურებელმა. მაყურებელო ისე ამონეთ ცოტა ხანი კიდე მუსიკით და ნიკუშას შედევრებით ასე ვთქვათ, ჩემთვის შედევრია, ხო რა გავაკეთო, ძალიან მიყვარს. და საერთოდ არ ვარ რაღაცა ზედმეტი ემოციით ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველანაირი განსწავლული, გასწორებული, სუფთა ერთგული და მართალი ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. და რამდენი წელი ისწავლე ინგლისში? ინგლისში ბავშვობაში რო სწავლობდი 2 წელი. 2 წელი და რაღაც პრიზები და გიტარა გაჩუქეს სერიოზულად. ჩემპიონი გიტარაზე რაზეც ვისწავლებში და აკრა ინგლისში მაჩუქეს. პირველ სცენაზე რო გავედი, გავედი რა ინგლისის კონცერტი იყო და просто დამიძახს რომ ამოდი იმღერე რა. რო ვიმღერე. კონცერტის მერე ტიპი მოვიდა რომ შენოდე რაღაცა წამოდი გიტარა უნდა გაჩუქო და გავიარეთ მე სახში გიტარა მაჩუქ, მაშინ არც უკრავდი, უბრალოდ ვიმღერე. მა გიტარაზე ვისწავლე და აკვრა. რაღაც ძალიან ძვირფასი გიტარა იყო, ხო? ეს არის. ხო, რა მაგარია. მე ამ ამით პირველი სიმღერა ამას დავწერე და ბოლო სიმღერაც ამას დავწერე. რა მაგარია, ძალიან მაგარია და მოუსმინოთ ადამიანი პუნიკუშას შემოქმედებას. Stop that.
ისევ და ისევ. ისევ და ისევ მოგესალმებით, დარჩით ჩვენთან, იმიტომ რომ მე მგონი რომ არც ისეთი ხშირია ესეთი გადაცემები ქართულ რეალობაში, როგორ ფიქრობ. ხომ არ მომისმენი აიხანი. და იცი რატო, იმიტომ რომ შემოქმედი კი მაინტერესებს შემოქმედის პროდუქტი, მაგრამ შემოქმედის პროდუქტი თუ მიყვარს, მე ადამიანის ის მაინტერესებს, მაგალითად პირადად მე რასაც შენ გიკითხები. აი საიდან მოდის ამ შემოქმედება? ხო, ნუ სად მიდის ეს გასაგებია? არა, შემოქმედება საიდან მოდის? ხო, იცი, აი ის მაინტერესებს, აი ყველა დეტალი მაინტერესებს, ის რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია. აი ძალიან მაინტერესებს, მაგალითად რისი გეშინია? გაგიჟების. არ ვარ დაცურდე შენ თვითონ? აწი რაღა დაგაცურებს ახლა დიდი ბიჭი. აქამდე შეი აი ხიბლის თუ გეშინია, რომ თავშარა გიბარდეს. აუა ვაფშე. ანუ თუ შეფასება შეფასებული გაქვს? ეცი რა არის, ხანდახან დილა არის ვიღუზებ, რომ აი მე რას არაფრის მაგნისი არ ვარ, უბედური ვარ. ძირითადად ეგ არის 80%, 90. და აი როგორც გითხარი, მას სიმღერა თუ დავწერა, ცოტა ნუ წამოყოფ თავს, რომ აა ეგეც არ ყოფილა. მაინც აი შემოქმედი რო ხარ, შემოქმედებითად უნდა იყოს დრაივში, იმიტომ რომ შენი მე არის მაინც შენი მუსიკა. ხო, მუსიკა ჩამომაშორო რა, ერთი მოწყენილი არასაინტერესო ბიჭი ვარ და მე მაინც ვერ დაგეთანხმები, მაგრამ კაი, თუ ეგრე გგონია, ეგრე იყოს. იცი რა მე რა მაინტერესებს? ჩემო საყვარელო ადამიანო, რა არის მთავარი ის, რაც შენ გონია, რომ გასაკეთებელი გაქვს ცხოვრებაში? აი რა გინდა რომ გააკეთო, რომ თქვა, რომ ხო, აი მაშინ რაღაცას მნიშვნელობას მიანიჭებ შენ მეს შენ პიროვნებას. იცი რა, უკვე ძალიან გადაფასება, ანუ აი მაინტერესებს გადაფასება. ფასეულობის ძალიან შემეცვალა, თუნდაც 5 წლის ის სხვა ფასეულობა. ეხა რა მაქვს ისე? ჩემ შვილებზე ვფიქრობ ძალიან ბევრს, რომ მინდა რომ რა შეიძლება მეტი სიმღერა დავწერო, რომ ჩემ აი იცი რა ხელიდან უყურებ, რომ რა შეიძლება მეტი სიმღერა დარჩე ჩემ შვილებს კონდეთ ხელმოსაგები, რომ აი ეს არის ნიკა სიმღერები რა. იამაკონ ხო? აი мама ჩემი სიმღერა ისმის ახლა რადიოში, აუ რა მაგარი. უკვე ფანკლუბი ყოლია ჩემ შუბებში. უკვე ესეთი кай რამია, მაგრამ ამას ხო გამართლება ჭირდება და ამას ხო გაჩერება და დონეზე დაჭერა ჭირდება. ეს კიდე უფრო რთულია, იცი თურმე? რა თქმა უნდა. რაღაცა რო აფეთქდება, ის უნდა გეჭიროს ის ნიშა, უნდა გეჭიროს, მაგრამ ანუ ახლა ეგეც რაღაცა მე არ შემი ნატურალურად თუ გამომივა ახლა მაგაზე ფიქრი და ხო. როგორც ეგ არის, ანუ როგორც საქართველოს მუსიკა საერთოდ არის ბოლომდე ეს არის, ანუ ფინანსური რადგან არანაირი გამართლება არ აქვს. ხო. ბოლომდე იმაზე არის რა, უბრალოდ ჰობია რა. ხო. ხა ნუ ჩემთვის არ არის ხა, მე უბრალოდ ცოტა შორს ვარ წასული. ხა მე ვამბობ ჩელური ხა, მე მაგ კონცერტები არც ისე ხშირად, მაგრამ რამდენს გიხდიან კონცერტში? მართლა ეგეც კითხავს, ეკითხებიან ხოლმე. მე გეკითხებ, მაინტერესებს რა არ შეიძლება. აი, ბა მე ვერნაირი პრობლემა არა, პირველად გავიგებულ ეგეთ. 5. რა 5? ლარს. 5 ლარი? 100-ს 500 ლარს. უი, მე რა кайია. მშვენიერი ფასი გაქვს, ხო იცი? ო, რა ვცდილობ. გადასარე, მე მაგალითად კონცერტში მქონდა 50 ლარი. ჩემ დროს მე ერთხელ ბაკურა 5 ლარს მაძლევდა კონცერტის მერე. 5 ლარიანს 5000 ლარი კაია, მა კაია. ოღონდ დღეს გამოხდება ალბათ 1000-ში ერთხელ. ხო, აი შეიძლება თვე გავიდეს, ორი თვე გავიდეს რო კონცერტი ან ხო. აი мама ჩემი ვიტყობერ ხა, ერთხელ რაღაცას გააკეთებდა და მე იმას ჭამდით ნენელა. რომ შემდეგ შეკვეთამდე რომ მიგვეღეთ. სამწუხაროდ მე ნელა ვერ ჭამ. იმიტომ მანამდე უკვე ვალი გახსოვს და აი რა კონცერტი მაქვს 27-ში და
სადაა კონცერტი მოდი დავაანონსოთ აი ეს არის რა ქვია საქართველოს ვიზალი ლიბერალიზაციის ამბავში გულო ქალაქი თბილისობა მოდი ვარ 20 ორი კონცერტია მაგრამ 26-ში პლეხანოვზე ახალის ქუჩა რო გააკეთეს და 27-ში იმაზე რა ქვია რიგეზე 26-ში ფილარმონიაში პლეხანოვზე ახალი ქუჩა 26 აპრილს 26 აპრილს არა მარტს ეხა აი ხა ტრაგერი ხა აჰა ესე იგი ყველა მივდივართ 26-ში ახალ ქუჩაზე იმედია მზე იქნება და წვიმაში არ მოგიწევს შტეგერში შეერთება და დენის დარტყმა ული გადაიხადან აი მაგასაც არჩევი აი ნუ იტყუები რატო იტყუები ხო ზუსტად ვიცი რომ ეგრე არ არის მოკლედ 26-ში პლეხანოზე ახალ თამარ მეფე ქვია უკვე ხო თამარ მეფეზე ანუ ძველი გაჭედილი სასტავისთვის ჩემნაირისთვის პლეხანოვზე 26-ში რომელსაცე საღამო არ ვიცი საღამოს რომ დაბნელდება რომ შუქია არა ხო ნუ არ ვიცი როდის უბრალოდ ხო კარგი ამას გავარკვევთ ის არის როგორც ხვდები ქალაქში ზეიმია ეს ორი დღე რატო ვიზა ლიბერალიზაციის მაგაში ხო გულაოდ და ევროპამ თუ ის ვიდა შემოთ მარიც აზე არის რა შარშია ევროპა მოდი გავანებოთ ამას თავით, თორე ხოლმე დახურავენ ჩემ გადაცემას და არა საქართველოს დახუროთ ახლაში მაგ არა ძალიან ჭირდება სპონსორები, რომ ჩვენი გადაცემა და ესეთი ხალხი გაგაცნოთ ხალხს და ესეთი საუბრები იყოს. ანუ მოდი, ანუ რა. რა ვიცი, მეორე გადაცემა და ჯერჯერობით არავინ არ ჩას, არა და ყველაფერ ქართულს ვაპიარებ, აგერ მოვიგონე კოქტეილი ქართული, ქართული გურული ჩაი, გურული ვისკით და გურული თაფლით. ხო, სადარია მე? გური ენერგი დავარქვი. ო გურიელის ხალხი არ მოდის? ამბი ჯერ არ გაუგია. გავბატონებენ ბატონებს. არ გეთ ალბათ იმიტომ რომ ეს სტუმრად რომ მოხვალ და გალევინებ აირიშ კოფის კი აღარ დაგალევინებ და გალევინებ და გაგემოვნებინებ როგორც გაგიგეთ გურიელი თმო აი თეა და ჩა გურიელი წარმოგიდგენ მე გურული ვარ იცი ხო და ჩვენი ბოსიც გურულია ანუ რადიო კეის და ჯორჯიენ ტუდეის დამფუძნებელიც გიორგიც გურულია და მეც გურული ვარ და რაღაცნაირად გურული გურულები ძალიან მიჩა გრულები არიან იცი რატო ძალიან ცუთხეში არის არც ერთმა მთავრობამ მისკენ არ გაიხედა აბა მე მიკითხე რა კითხო რა მითხარი რა რა დაჩაგრული ვარ მიჩაგრული ხარ ხო ეხა არა დაჩაგრული მე რა მიჩიგრული ვარ ვიტირებთ ეხა არა რა დაჩაგრული არა იცი რა შენ ისეთი დაჯილდოვებული ხარ უფლისგან რომ ნუტირი ხარ არა რა არიტირო არც მე არ ვტირო უბრალოდ ძალიან ბევრს მუშაობთ არა ნიკოს მაგრამ ეგეც კაია ის დღე არ გამიჩენდეს რომ საქმე არ მქონდეს იქვე მივიწყო ხელებს გულზე. აი, საშინელება არის. ხო. ყველაზე ალბათ დიდი საშინელება, როცა არავის არ ჭირდება. აა. აა? ხო, მე მიწევს ჩემით მოგონება საქმის. ხო, ყველა ეგრე ვართ და ძალიანაც კაი. თუ მოიგონებდა ამას განახორციელებ კიდე მაგას რა ჯობია საერთოდ. ნუ აი ხო აკეთებ რაღაცა გადაცემას. მოგზაურობა მითხარი, როგორ გიყვარს მოგზაურობა? მოგზაურობა ძალიან მიყვარს, მგზაურობა მეზიზღება. თვითფრენავით თუ ავტობუსით? ნებისმიერ. კაი, დაც. ხო, ნუ მგზაურობა რატო უნდა გიყვარს? აი ერთი შენი ავტობუსი უნდა გქონდეს პრინციპი, თუ რა ქვია მაგას, მისაბმელი რო არის, ხო ეს თავისი პოლნი კომფორტი. ავტობუსი ვერ ვიტან გზას. ავტობუსით თუ მატარებ. ნებისმიერ, არა აქვს მნიშვნელობა რითი. მატარებ. ძალიან მიყვარს ძალიან. არა. თორე ანუ კი მიგერევა? არა, ფერი არ მერე. ვიწყებ, ვიწყებ ზაში. საყვარელი ხარ. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და გვაქვს ნიკუშას კომპოზიცია კიდე ერთი რომ გაუშვათ, იმიტომ რომ ადამიანზე ალბათ შემოქმედზე ყველაზე კარგად მეტყველებს თავისივე პროდუქტი და ეხლა რაც არნა ბევრი ვილაპარაკოთ აქ სიყვარული ჩენი მუსიკა მაინც ყველაზე მეც სიცახის და ამ შანსს ნუ გაუშვებთ ხელიდან, ოკეი? გაუშვათ ნიკუშას კიდე ერთი რამ. და მე კიდე შემოვალთ ეთერში და კიდე ვისაუბრებთ. ეს
ადამიანები, რომლებმაც მთელი დღე იშრომეს, ვალი მოიხადეს ერისა და ბერის წინაშე, დასვენება დაიმსახურეს. ფრიდობის გაშინოთ ხალხო. ეს ვინ იყო? გაზომიშო. ხო. დაისვენოს ხალხმა უნდა და რაღაცნაირადიც ყოველთვის ეს ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი დღეები რაღაცნაირად ისეთი ზედმეტად მშვიდ დღეებად მეჩვენებოდა და ამიტომაც მინდოდა რომ ეს დღეები რაღაცნაირად შემევსო, ეს სიცარიელე შემევსო საინტერესო ადამიანებით, საინტერესო პიროვნებებით, პიროვნებები რომლებიც თავიანთ ისტორიას ქმნიან, თავიანთ შემოქმედებით არიან ერთგულები. პირველ ეთერში მყავდა ლადო ბურდული, რომელმაც არაჩვეულებრივი საღამო გვაჩუქა თავისი გულტრფელობით და დრაივით და როკ-ენ-როლ ფორევერ. და დღეს კიდევ მოწმეხართ არაჩვეულებრივი საღამოსი, არაჩვეულებრივი ადამიანის გულტრფელობის უშუალო საუბრის და მე მგონი ამაზე გემრიელი რა ვიცი. ჩათვალეთ, რომ ეს ორი დღე დღეს ჯერჯერობით სანამ გავზრდით ჩვენ ეთერს, ხართ სტუმრად ჩვენთან, შეგიძლიათ მართლა ფიზიკურად მობრძანდეთ, თუ ამის საშუალება გექნებათ. კაფე რადიო ენერჯიში დოლიძის ორ ნომერში მობრძანდეთ და პირდაპირ მიიღოთ მონაწილეობა ჩვენ გადაცემაში. შეგიძლიათ საერთოდ შემობრძანდეთ ჩვენთან ეთერში და ნებისმიერი დაუძახოთ, მოდი შემოვიყვანოთ ჩემი მეგობარი და ერთად დავსვით. შემოდი გეხვეწერი. კარგი. ძალადობას ადგილი არ აქვს და აქ ხომ მითუმეტეს არ იქნება არანაირი ძალადობა. უბრალოდ ძვირფასო მსმენელებო, ძალიან საინტერესო იქნებოდა თუ ვინმე სურვილი გექნებოდა თუ დარეკოთ პირდაპირ ეთერში და იქნება არის რაც გაინტერესებთ. ბატონი. ა, ისე შეულიეთ და არ ეკავ, ან ასე. არა, ეს პირველად თქვი, იმიტომ რომ ლადომ არაო, არ მინდაო. ხვდები ეს ხო? რატო? ყველა გადაცემა ხო მორგებულია სტუმარზე, იმიტომ რომ შენი კომფორტი ჩემთვის არის უმთავრეს. აქ ვინც იქნება ყველა ჩემი ახლოსი მეგობარი იქნება და ძალიან საინტერესო ადამიანი იქნება და ირად სივრცეში ზედმეტი შეჭრები მე არ მჭირდება. არ მინდა რომ ვინმე დისკომფორტი შეუქმნა. მე მინდა რომ შენ ახლა ისე კარგად იგრძნო თავი როგორც საკუთარ სახლში. ძალიან კარგად ხნო თავს მინდა გითხრა. მიხარია ძალიან იკოს და შეგიძლია რამე ისეთი მითხრა რაც არსად არავისთვის არ გითხობს. ცირა არის, რადგან არ მითხოს, ალბათ არავისთვის არ მითხოს და შენ თავთან ხო არის რაღაცები, რაც რო გახსენდება და რო წითლდები. მარტო რა ხარო? მაგას ეგეთ რაღაცას ვარ მოგიყო. არა, რატო? მაგალითად ლადოს მკითხე ესე კითხვა, რომ რაც არ თქვამს ჯერ ჩემთვის მითხარი მითხა, თია ძალიან მიყვარხარო. ну экшенის ნათქვამი დარწმუნებულიო ნათქვამი იმიტომ რომ ჩემ ხელში ხარ გაზრდილი და მე ამ ხელა ხალი შენი ფანი ვარ და კონცერტი არ არსებობს რომ არ მქონდეს რაღაცა მინიმალური შანსი და არ მოვიდე და ამ ხელა 46 წლის ბებერი ხალი მოვდივარ და აუ რა მაგარი იყოს ეს თქვენ კონცერტებს რომ დავდიოდეს სუხიშვილებს და ოღონდ აი თინეჯერი როა ნაუშნიკებში მეკეთა ისა ნირვანას უსმენდი ხანი უყურებდი ჩვენს სუხიშვილებს უყურებდი ნირვანას უსმენდი ეხლა ეხლა როგორ ხარ ხა პირიქით თქვა რომ გითხრა გთხოვე მაგრამ რაღაცა რომ მიიწვია ჯიგუშ მაგრამ იცი რა არის მე ვიცი ილიკო სოხიშვილის დამოკიდებულება შენს მიმართ აუ ძალიან მიყვარს აუ იცი როგორი ფანია შენი იცი როგორ უყვარს შენი შემოქმედება და იცი როგორ უყვარ ხარ შენ წარმოდგენა აკრა გამისა და კლიპში ხო თამაშობ შენთან ხო აუ აი მე რა მაგარი კლიპი მაგრამ რამდენი არ მეგონა მეთქი უარს მეტყვის ხო და აუ ლაპარაკო წამოვიდა. პარაკობ, გამორიცხულია შენ ამაზე უარი გითხრის, იმიტომ რომ სერიოზული რესპექტი აქვს შენი, აი როგორც ხელოვანის, როგორც მუსიკოსის, როგორც ავტორის, როგორც აი ნები, როგორც ელემენტარული და შენი მუსიკალური გემოვნება მასთან იმდენად ახლოა. იცი რა არის ხო გახსოვს მე რო პატარა შენ დაპატრიჟე მე რო ძალიან პატარა ვიყავი თქვენ რო ტუსოვკები ქონდა ჩვენთან სახლში და კარგად მახსოვს რომ ილუშკა ხეთ ყოველთვის ჩემზე დიდი იყო და ფილარმონიის კონცერტები რო იყო დავყვებოდი, კუჩი დავზდევდი რა და რაღაც ფილარმონიის ყველა კუთხე ვიცი ზეპირად ეს ზევით ამაძრენდა და მაჩვენებდა ყველაფერს და ცოტა რომ გავიზარდეთ
რაღაცა ნირვანას მოსმენა რომ დავიწყე Sex Pistols და ერთხელ მახსოვს მითხარ რომ ჩემს აყვანის ჯგუფი არის რომ Sex Pistols-იო და გავგიჟდი მეთქი ама საიდან იცით ხოდა ნუ მივხვდი რომ ეს ალღაზე ვართ რა ისე მუსიკალურ გემოვნებაზე ანუ აბსოლუტური იდენტური რამ არის მუსიკალური გემოვნება შინაარსი სულიერება გემოვნება დრაივი აზრი თუ გინდ ქართულად რო ვთქვა გაგება ყველაფერი ერთია რა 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 მაგარია ნიკოს იცი ძალიან აი ვიცი რომ ძალიან ეგოისტურად და ცუდად მოიქცევა ერთი აი ნაჩუქარ გიტარაზე რაღაცა ერთი აკორდი არ აკორდი რო ჩამოკრა გაიგებს მე როგორ არ გაიგებს იცი რა კარგად გაიგებს კარგი კარგი მსმენელი გაიგებს ხო იცი ხო იცი ჩემს არ ტექნიკურად მომობ თუ გაიგე მეტი რა ჩემო სიხარო გაიხარე შენს და როგორ მიყვარხარ არის Set times are over We agree Yet those leftovers Won't let me We agree We agree Sad times are over დახურონ ეს რადიო უკვე შემიძლია შვიდაც ამაყად გავიდე ამ ამბიდან იმიტომ რომ იცი როგორ ისმოდა ტყვილენერვი აი ძალიან მაგარი საუნდი დადგა თავისთავად ასე არ ვარ როგორ მაგრამ რო ჩაგიწერთ ამ გადაცემას და მოგცემთ აი მიხვდები რომ აი ზუსტად ის იყო რაც ნაყოფილიყო და ისეთი მადლობელი რა წარმოგენაც არა გაგი იგივეა ეხლა მე რო ასვალზე მეცეკვა ის ზუსტად იგივეა მე ძალიან მაგარი იყო ნიკოს ძალიან დიდი მადლობა მადლობა და რასე თანხმები მთელი სიმღერა მოყევი ეხლა ეს არის განშორების მერე ამბავი რა რომ კი ვეთანხმებით ერთმანეთს ანუ ხო შორდები ადამიანის ისტერიკები ხო არის და მე
უკვე ვიეგრი ანუ შეგუება შეგუება ხო შე რაღაც ხო მაგრამ რაღაცები არ გასვენებს ვონტია რა set times are over we agree ანუ სევდენდრო ბორჩალ ჩვენ მეთახმები ჩვენ მაინც მაგრამ leftovers ანუ ეს მორჩენილი რაღაცები არ რო არ გასვენებს რა აი ახლა ზუსტად ვიცი ის თქვი რაც არ გითხობს არავისთვის ჯერ ხო ამ სიმღერაზე არასდროს არავისთვის არ მითქოს ხო რა ხდება და მართალია რომ აი ცეკვაში არ ვიცი ახლა ცეკვაში ალბათ ნაკლებად იმ დრო იქ სიტყვა არ არის იქ გრძნობა ხო იქ არის ისეთი ხო ეს ხეულით მეტყველებ მაგრამ რაღაცა გარკვეული ტკივილი ქმნის რაღაცა არაჩვეულებრივს რა თქმა უნდა ყველაზე ჩემ შემთხვევაში ყველაზე მაგარს ქმნის ტკივილი. და ბედნიერი არაფერს არ ქმნის. ესე რა ბედნიერი რო ვარ? მოდუნებული მოშო. მოშო, აი მე გაგანო, რეული. აი სიმღერა დაწერე, არა ეს. ანუ ბედნიერიც ვარ ბედნიერი, იმ ბედნიერებას ბოლომდე ვირგებ მაგ დროს რა. ძალიან მიყვარხარ და ძალიან მინდა რომ სუ ბედნიერი იყო, მაგრამ ახოდო რო წერდე მუსიკას ეგეც ძალიან მინდა. აი ხედავ რა უბედური არის მუსიკოსი. უნდა იყოს უბედური რომ დაწეროს სიმღერა. თუ ბედნიერი ვერ წერს, ესე იგი ცუდი მუსიკოსია. შემოულაწუნეს ამბავია ხო? საკალდოვანი კრუკია რა. ხო, აი რაღაცა ეგოისტურად მომინდა ეხლა რომ სულ წერდე. არა, ცუდა ტიპო არ მინდა, მაგრამ სულ რო წერდე. არა, ხა, ეგრეც არ არის ხო, ადარეკებ რაღაცებს წერ. ჩემი სიხარული გიждები ამ ადამიანზე და რა გავაკეთო, აი ძალიან დებილი ვიქცევი, ვიცი, მაგრამ ალბათ ყველას გადმოგედოთ, იმიტომ რომ ყურება გლაივს ისეთი და ისეთი რეიტინგი მოხსნა ამ გადაცემამ უკვე. მართლა? კი. რომ აღარ ჩამოვხვრი, ახლა რა რადიოებს გავასწარეთ? აი, ხო დრაივი ვითომ რაღაცა ვსაუბრობთ სამზარეულოში, კუხნიაში. კუხნიაში რო ვიჯეთ, ეხლა მე და შენ და ჩაისვავდეთ ზუსტად ეგეთი საუბარი, საერთოდ გძნობებ, ანუ რაღაცა 100 თვალი და 1000 გვიყურებს და გვისმენს. ძალიან კომფორტულად ვარ და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოხვედი ჩემთან და ნებისმიერ ახალი პროდუქტი, გინდა ინგლისური, გინდა სომხური, რა მნიშვნელობა გინდა ქართული, რასაც არ გააკეთებ. აი ყველაფერი აქ უნდა მოიტანო ჩემთან. პირდები. და აქვე ეს ჯიგრულად და მიხარია, მიყვარხარ უზომოდ. და მე ვიცი რომ ეს ყველას გადაედო, ყველას და ეს კომფორტი, ეს სულიერი სიმშვიდე, ეს რაღაცა იმ შეფუთული მშვიდი სიტუაცია. მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა სიყვარულისთვის. პირიქით მე ვარ პატევში რომ შენ მოხვედი. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის, დღევანდელი საღამოსთვის, რომელიც აჩუქე სრულად საქართველოს და სხვათაშორის გუდაური და ბაკურიანია ჩართული და ზაფხულში ჩაირთვება ბათუმიც. ბათუმიდან იქნება პირდაპირი ჩართვები. მოკლედ თუ არ დაგკეტეს. აი ბათუმში იქნება კიდე. აჰა. ნუ თუ ეს პროექტი არ დახურეს იმის გამო რომ ფორმატს წდები, მაშინ ბევრი სასიამოვნო ეს საღამოს ფორმატის გაცენა. საერთოდ ევოლუცია არის ფორმატის გაცდენა. ხო, ფრანგულ ფორმატს მე ქართველთან 100 წლის. აა, მე რა გავაჭდები, ვერაფრით, მან რა გავაკეთო. მოდა კიდევ ერთი შენი კომპოზიციით დამემშვიდობოთ მაყურებელს და დაემშვიდობე ჩემ მაყურებელს. ენერგიის მაყურებელს.
swimmer. You make me feel like I'm the best, my pillar. Hey, swimmer, and feel my canvas. I shiver. Saks მნიშვნელობა. აი ამ ალღაზე გემშვიდობებით, მე გული ხელით მიჭირავს, რა მეშინი არა მომივარდეს საგულეთ, იმიტომ რომ აუ იცი რა მაგარი საუნდი იყო. მე ხვაქ ისე მესმის როგორცა საჭიროა და აი ძალიან მისიამოვნე. უღრმესი მადლობა. ეს ჩავთვლი ამას. მადლობა ძედა პარტიზებს. მართლა ძალიან კარგი საღამო იყო ჩემთვის. მადლობა. მაყურებლებო. სამშაბათამდე გემშვიდობებით თუ გაუძლებთ. დაგველოდეთ სამშაბათზე. ძალიან მაგარი კაცი მოვა სტუმრად. კარგად ზარდებოდეთ, ძილინებისა მიყვარხართ ყველას. რადიო ენერგი.